საჩხერის მუნიციპალიტეტის სოფელ სარეკის საჯარო სკოლას აფხაზეთის ომში დაღუპული გმირის როსტომ აბრამიშვილის სახელი მიენიჭა. როსტომ აბრამიშვილი სოფელ სარეკში დაიბადა. სარეკის სკოლაში მიიღო განათლება და მოგვიანებით ამავე სკოლის პედაგოგი გახდა. სარეკის საჯარო სკოლის მოსწავლეებმა ბესიკ ქუთათელაძის სახელობის საჩხერის სამთო ბატალიონის ჯარისკაცებთან ერთად როსტომ აბრამიშვილის და მისი თანამებრძოლების საფლავები მოინახულეს და გვირგვინებით შეამკეს. საზეიმო ვითარებაში გაიხსნა დაღუპული გმირის მემორიალური დაფა. მოგვიანებით კი მოსწავლეების მიერ ორგანიზებული ღონისძიება გაიმართა, სადაც ოჯახის წევრებმა და მეგობრებმა გარდაცვლილი გმირი გაიხსენეს. ღონისძიებას საჩხერის მუნიციპალიტეტის მერი ბენიამინ ფალავანდიშვილი თვითმმართველობების წარმომადგენლებთან ერთად ესწრებოდა, სადაც დამწრე საზოგადოებას მიმართა და აღნიშნული დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა. განსაკუთრებული მადლობა სარეკის სკოლის დირექტორს და მთელს კოლექტივს. Და მე ვიცი ამ სკოლის შესახებ ერთი მხოლოდ, რომ ძალიან აქტიურია ეს სკოლა და ბავშვები განსაკუთრებით ჩვენ ხედავდით, როგორ კარგად წარმართავდნენ დღევანდელ ღონისძიებას. დღევანდელი ღონისძიება კიდევ ერთხელ ადასტურებს შემოგარენ ხალხო იმას, რომ გმირები არასოდეს არ ხვდებით, არ იღუპებით. და თუ ადამიანი ცოცხლობს და რამდენასაც არ უნდა იცოცხლოს, არ შეიძლება მან უფრო დიდი საქმე გააკეთოს, ვიდრე ამ ბაშკაცებმა გააკეთეს თავის დროზე და თავისი საკუთარი სიცოცხლე დაუდეს სამშობლოს. ვულოცავ სარეკის საჯარო სკოლას დღევანდელ დღეს აფხაზეთის ომში დაღუპული გმირის როსტომ აბრამიშვილის სახელის მინიჭებას. როსტომ აბრამიშვილი იმ თაობის წარმომადგენელი იყო, რომლებსაც ომი მხოლოდ ფილმებში და მხატვრულ ლიტერატურაში თუ ქონდათ ნანახი და წაკითხული. მაგრამ როდესაც სამშობლოს დასჭირდა მათი მხრიდან დაცვა და ხელში იარაღით ბრძოლა, უყოყმანოდ გადადგა მან ეს ნავიჯი და შეეწირა კიდეც სამშობლოს თავისუფლებისთვის ბრძოლას. აი, ზუსტად ასეთი გმირების მაგალითზე უნდა აღიზარდოს თანამედროვე ახალგაზრდები, ჩვენი მომავალი თაობა. ძალიან ბედნიერები და კმაყოფილნი ვართ, რადგან ეს ერთი ნაბიჯია კიდევ იმ ადამიანების და ისეთი გმირების უკვდავსაყოფად, როგორც როსტომ აბრამიშვილი იყო, რომელიც როგორც პიროვნება, როგორც მეგობარი, როგორც მასწავლებელი, აი ესე იგი დაგვაკლდა და მისი ჩუმი ნაბიჯები ძალიან ძალიან დააკლდა სკოლას. დიდ დაფასებად ღებულობ და მე არ მეგონა კიდე 26 წელია, წარმოიდგინე, რაც ჩემი შვილი დაუპულია. მადლობელი ვარ სულას. ძალიან მე ესე იგი წამს ამის შემდეგ, რომ რაღაც იქნება ჩვენთან. მომავალში ალბათ კიდე უკეთესი დაფასებები ექნება გმირებს. ჩემთვის დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ბედნიერი დღე, რადგანაც სარეკის საჯარო სკოლას მინიჭა მამაჩემის სახელი, როსტომ აბრამიშვილის სახელობის გახდა. ჩემთვის ეს არის ძალიან ემოციური და ძალიან ამაყივარ ამ დღით, რადგანაც ამ სკოლაში, სადაც მამა გაიზარდა, მოღვაწეობდა და მისი სახელობის რომ გახდა და ბევრი მრავალი თაობები ამ სკოლაში ში გაიზრდებია. ჩვიდმეტ ივნისს საქართველოს ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში სკოლის თვითმმართველობის უმაღლესი ორგანოს სამეურვეო საბჭოს არჩევნები ჩატარდება. როგორც განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილემ ირინა აბულაძემ ბრიფინგზე განაცხადა, სამეურვეო საბჭოს წევრობის კანდიდატთა რეგისტრაცია დაიწყება 5 ივნისიდან და 11 ივნისის ჩათვლით გაგრძელდება. ირინა აბულაძე მოუწოდებს მშობლებს იაქტიურონ და ჩაერთონ სკოლის სამეურვეო საბჭოს არჩევნებში. ეს არის რიგით მე-5 არჩევნები. პირველი არჩევნები 2006 წელს გაიმართა. სამეურვეო საბჭოს შემადგენლობაში შედიან მასწავლებლები, მოსწავლეთა მშობლები და საშუალო საფეხურის მოსწავლეთა თვითმმართველობის მიერ არჩეული წარმომადგენელი. სამეურვეო საბჭო სკოლის მმართველობაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რგოლია. სკოლები სამეურვეო საბჭოში თანაბარი რაოდენობით ირჩევენ მშობლებს და პედაგოგებს. ასევე საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროსა და ადგილობრივ თვითმმართველობას უფლება აქვს სამეურვეო საბჭოში თავისი წარმომადგენელი ჰყავდეს, აღნიშნა აბულაძემ.
განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ინფორმაციით, სკოლის სამეურვეო საბჭო ირჩევს სკოლის დირექტორს. სკოლის დირექტორის წარდგინებით ამტკიცებს სკოლის შინა განაწესს, ბიუჯეტს, ირჩევს დისციპლინურ კომიტეტს, ითანხმებს სასკოლო სასწავლო გეგმას და ახორციელებს კანონმდებლობით მინიჭებულ სხვა უფლებამოსილებებს. მათივე ცნობით, სამეურვეო საბჭოში მასწავლებლებისა და მოსწავლეთა მშობლების არჩევა 3 წლის ვადით ხდება. საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს სამეურვეო საბჭოების არჩევნების ორგანიზებისა და ჩატარების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით არჩევნების პროცესზე დაკვირვებას საქართველოს ყველა რეგიონში ახორციელებს. სამეურვეო საბჭოს არჩევნებზე დამკვირვებლის სტატუსით დასწრება სამოქალაქო საზოგადოების აქტიურ წევრებს შეუძლიათ, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, რომლებსაც სურვილი აქვთ ჩაერთონ პროცესებში და თვალი მიადევნონ არჩევნებს. მათ რეგისტრაცია სკოლის საარჩევნო კომისიაში უნდა გაიარონ. სან-ფრანცისკოში სამუშაო ვიზიტით მყოფმა განათლების მინისტრმა მიხეილ ბატიაშვილმა მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მეოთხე ინდუსტრიული რევოლუციის გლობალური ქსელის ხელმძღვანელს კომპლექსური რეფორმის მიმართულებები გააცნო. ორ მხრივ შეხვედრაზე საუბარი შეეხო საქართველოში მიმდინარე განათლების სისტემის ტრანსფორმაციას, კერძოდ ტექნოლოგიური და ინოვაციური მიდგომების დანერგვას სწავლის პროცესში და ხარისხიანი განათლების მნიშვნელობას ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში, ასევე ახალი სკოლის მოდელსა და უმაღლესი განათლების მიმართულებით დაგეგმილ ცვლილებებს. მხარეებმა შეხვედრაზე ტექნოლოგიების მიმართულებით სამომავლო თანამშრომლობის საკითხებიც განიხილეს. აღფრთოვანებული ვარ თქვენს რეფორმებთან დაკავშირებით. განათლების მიმართულებით საქართველო გახდება წარმატების ნიმუში დანარჩენი მსოფლიოსთვის. მე როგორც ამ სამყაროს მოქალაქე მოტივირებული ვარ, რომ საქართველო ხდება ლიდერი სწრაფად განვითარებადი რეფორმებით. ამიტომ გჯერა განათლების რეფორმის წარმატების საქართველოში და მაქსიმალურად დაუჭერთ მხარს მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი, რომელიც 50 წლის წინ დაარსდა, არის მულტისექტორული თანამშრომლობის პლატფორმა. ის აერთიანებს მთავრობებს, კერძო სექტორს, სამოქალაქო საზოგადოებას, აკადემიას და ჩვენი კარი ღიაა საქართველოს მთავრობისთვის, ქართველი ხალხისთვის და გვექნება ძლიერი თანამშრომლობა, განაცხადა მურად სონმეზმა, ეკონომიკური ფორუმის მართველი დირექტორი და გლობალური ქსელის ხელმძღვანელი მურად სონმეზი. სამეცნიერო ტექნოლოგიურ სფეროში მრავალი წელია მოღვაწეობს მსოფლიო მასშტაბით. უმსხვილეს ტექნოლოგიურ უნივერსიტეტებში ის არაერთი სამეცნიერო პროგრამის ხელმძღვანელია, როგორც თურქეთში, ასევე ამერიკაში. ამავდროულად ის სარედაქციო საქმიანობას ეწევა არაერთ პრესტიჟულ სამეცნიერო გამოცემაში. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი მიხეილ ბატიაშვილი ამერიკაში განათლების საკითხებში პრემიერ-მინისტრის მრჩეველთან მიხეილ ჩხენკელთან ერთად იმყოფება. სამუშაო ვიზიტის ფარგლებში მინისტრი წამყვანი საერთაშორისო ორგანიზაციების, სტენფორდის უნივერსიტეტისა და ამერიკის სილიკონ ველის წარმომადგენლებთან გამართავს შეხვედრებს. საგარეო საქმეთა სამინისტროში საქართველოსთვის ევროპის საბჭოს სამოქმედო გეგმის მართველი კომიტეტის შეხვედრა გაიმართა. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, შეხვედრას ესწრებოდნენ საქართველოს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების და ევროპის საბჭოს წარმომადგენლები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები. შეხვედრა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ლაშა დარსალიამ და ევროპის საბჭოს პროგრამების გენერალურმა დირექტორატის ხელმძღვანელმა ვერენა ტეილორმა გახსნეს. შეხვედრის მიზანს წარმოადგენს საქართველოსთვის ევროპის საბჭოს 2016-2019 წლების სამოქმედო გეგმის შედეგების შეჯამება და ახალი 2020-2023 წლების სამოქმედო გეგმის თემატური განხილვა. ევროპის საბჭოს წარმომადგენლებმა მიმოიხილეს მიმდინარე სამოქმედო გეგმის ფარგლებში განხორციელებული აქტივობების სხვადასხვა მიმართულებით. შეხვედრის ძირითადი ნაწილი დაეთმო საქართველოსა და ევროპის საბჭოს სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივების და ახალი სამოქმედო გეგმის განხილვას 2020-2023 წლებისთვის.
Бавшта უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეს საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო საგანმანათლებლო პროგრამებით გურიის რეგიონს ეწვია. ექვთიმე თაყაიშვილის სახელობის გურიის მხარის არქეოლოგიურ მუზეუმ-ნაკრძალში სააგენტოს საგანმანათლებლო სამსახურის სპეციალისტებმა სასკოლო ასაკის ბავშვებისთვის შემეცნებითი გაკვეთილები ფიროსმანი და ძველი ქართული ხელნაწერები ჩაატარეს. Мозардები გაეცნობია ნიკო ფიროსმანის ცხოვრებისა და შემოქმედების საინტერესო ეპიზოდებს და დიდი მხატვრის ტექნიკის მიბაძვით თავად შექმნიან ფერწერულ შედევრებს. ბავშვები ასევე ხელნაწერი წიგნის მინიატურით გამშვენებული გვერდის ასლს თავად შექმნიან. საგანმანათლებლო პროგრამის ფარგლებში სააგენტოს შემეცნებითი გაკვეთილები ორი დღის განმავლობაში გაგრძელდება და გურიის რეგიონის სამივე მუნიციპალიტეტის რამდენიმე საჯარო სკოლის აღსაზრდელთა ჯგუფს მოიცავს. პროგრამის სატრენინგო კურსი ექვთიმე თაყაიშვილის სახელობის გურიის არქეოლოგიური მუზეუმ-ნაკრძალის თანამშრომლებისთვისაც ჩატარდება. საქართველოს ეროვნული ბანკის მონაცემებით დღეს 1 ამერიკული დოლარის ღირებულება 2 ლარი და 77 თეთრი იყო, ხოლო 1 ევრო 3 ლარი და 10 თეთრი ღირდა. გაგაცნობთ ამინდის პროგნოზს. ხვალ 5 ივნის. ხანმოკლე წვიმა ამოსავლოდნელი აღმოსავლეთ საქართველოში. შესაძლებელია სეტყვაც. ჰაერის ტემპერატურა ღამით +19, დღისით კი +36 გრადუსი სითბო იქნება. ხანმოკლე წვიმა ამოსავლოდნელი დასავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში. ტემპერატურა ღამით +17, დღისით კი +33 გრადუსი სითბო იქნება.